მოგესალმებით. ჩვენ გვინდა დღეს მიმართვა გავაკეთოთ მთელ საქართველოს მასშტაბით. აჭარაში პირველად იხსნება მულტიბრენდული კომპანია, მათე მოტორსის მულტიბრენდული კომპანია და გვინდა მოვიწვიოთ ყველა ის ადამიანი, ვისაც ჩვენთან ავტომობილები შეუძენია თუ მომავალშიც შეიძენს. კოტე არის კომპანიის ხელმძღვანელი და ბატონო კოტე, როდის არის, რომელ დღეს, აბა როგორ მოიწევდი სტუმრებს? მოგესალმებით. მომავალ შაბათს 20 დეკემბერს 2 საათზე გეპატიჟებით ყველას ბათუმში, კერძოდ ჩაქვში, მათე მოტორსის ცენტრის გახსნაზე. ყველა ის ადამიანი, ვინც შეიძინა ავტომობილი, გვირაბს იქით ვეპატიჟებით, ხო? რა თქმა უნდა. გვირაბს აქით თბილისში ვეპატიჟებით. რა თქმა უნდა. ეს რა თქმა უნდა, ხუმრობით ყველას ვეპატიჟებით. ახლა მინდა სიტყვა გადავცე ქალბატონ მარიამს, ახალი თაობის სტუდენტური პარლამენტის ერთ-ერთ ხელმძღვანელს. მოგესალმები, მარიამ, გიორგის ხელმძღვანელს და მის ახალგაზრდა თაობას. როგორ დაახასიათებდი ჩვენს კომპანიას? ისეა თუ ასეა იცნობ. და როგორ მოიწევდი თქვენ სტუდენტებს? მოგესალმებით ახალი თაობის სტუდენტური პარლამენტის სახელით. გიწევთ ყველას 20 დეკემბერს შაბათს ჩაქვის ფილიალში 2 საათზე ყველა სტუდენტს, ახალი თაობის სტუდენტური პარლამენტის წევრს, მოადგილეს, თავმჯდომარეს ჩვენ ვხსნით ახალ ფილიალს ბათუმში, სადაც გელოდებათ ძალიან მაგარი ავტომობილები და გელოდებით ყველას. ბატონო გიორგი, რა სიტყვით? მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ეს დღე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენც აუცილებლად ახალი თაობის სტუდენტური პარლამენტი ვიქნებით წარმოდგენილები ამ მნიშვნელოვან დღეს. აქ დაესწრებიან ფრაქციის ხელმძღვანელები და ჩვენი ლიდერები. მე მინდა კიდევ ერთჯერ იმ ადამიანებს, ვინც ჩვენთან ავტომობილი შეიძინა და ვინც მომავალში შეიძენს, ვეპატიჟებით, მობრძანდნენ, დაათვალიერონ და უკვე ახალ-ახალი სისტემის ავტომობილები არის გამოსული და გვეყოლება ჩვენს შოურუმში და დაათვალიერე და მარიამ უნდა შეეძინო, ხო, მარტო დათვალიერება არ არის. ფულთან ერთად უნდა მოვიდნენ. გისურვებთ წარმატებას, ბედნიერად.